გვირო კობალავ დალოცვილო. ნუ შეგვისაწმინდები შუაღამისას შენ კარზე მოსულებს, ჩვენ ვაყენებთ იმ მამაპაპურ ადათ წესს, რასაც ქვია თევა წელწადი. მრავალ თევას წელწადს, მრავალ სიკეთეს დაესწროს ჩვენი ხალხი, ჩვენი ერი და ქვეყანა მშვიდობით. ამინ. ღობეზეო შაშიშა მოჯდა. ახალი წლის დღესასწაულს, წელიწდობას მთელ საქართველოში ასე ეძახდნენ, მაგრამ უბრალოდ მთამ შეინახა ისევ ისე, როგორც ამბობდნენ ძველი ქართულით და ეს ნიშნავს წელიწადის დასაწყისს, ესე იგი წლის დასაწყისს და წლის პირველ დღეს. ესე იგი ეს არის ახალი წლის დილა რო თენდება, ეს არის ის მომენტი და მამაკაცები ღამე მიდიოდნენ სალოცავში და ანთებდნენ 365 ცანცელს 365 წმინდა გიორგის სადიდებლად. შეავედრებდნენ წმინდა გიორგის, რომ ის მფარველი ყოფილიყო მთელი წლის განმავლობაში, ლაშქრობაში, ბრძოლაში, ომში, მგზავრობაში ქართველებისთვის წმინდა გიორგი იყო უპირველესი და ამიტომ პირველივე დღეს აი ესე 365 წმინდა გიორგის დიდებით ხდებოდნენ ფშავლები და ზოგადად ქართველობა ასე ეგებებოდა და ფშავლებმა ეს ტრადიცია შეინახეს. დღესაც ასე ხდება. ჩვენ ახლა კოპალას სალოცავში ვიმყოფებით, მაგრამ დანარჩენ სალოცავებში, დანარჩენ თემებშიც ყველგან ეს რიტუალი სრულდება და მთელი ღამის განმავლობაში ისინი გაშრიან ტაბლას, საუფლო ტაბლას და ღვთის სადიდებლად, წმინდა გიორგის სადიდებლად, მამულისთვის სალოცავად მთელი საღამო ასეთია. მიეც მადლი და ბარაქა სებისკვერის ქადის გამამთხოველსა. დაუწერე ჯვარი ოჯახს, ნაქონს, ნაყოლს, ფურის დუდუთ ნაწველს, ხარის ქედით ნახნავს. მრავალ ახალ წელს მშვიდობით და სიხარულით დაესწროს. აქ არის ერთგვარი ქრისტიანთა წარმართებზე გამარჯვების ადგილი, ნაომარი ადგილი, სადაც კოპალას ქვა ინახება, ეს ქვა კოპალამ წაართვა დევებს, ანუ წარმართებს და აი თუ რახამ გაიმარჯვა, ეს იყო სულ სიმბოლური, რომ რახამ გაიმარჯვა მეომარმა ბერმა კოპალამ წარმართებზე დაამარცხა დევი, ის ქვა დღემდე აქ ინახება, იმ ქვას ვერ მიეკარება ვერც მამაკაცი და ვერც დედაკაცი. ქალები მოდიან ამ ადგილას, მათ შეუძლიათ რომ გალავნამდე მოვიდნენ, გალავანს ვერ გადასცილდებიან ქალები და იქაც შიგნითაც რო შედიან, არის ადგილი უკვე მეორე გალავანი, რომელსაც ვერც მამაკაცი ვერ გადასცილდება, რადგან ის წარმართობაზე გამარჯვების სიმბოლოდ დარჩენილი კოპალას ქვა არის დაბრძანებული და მას მხოლოდ ხევისბერი მიეახლება. ჩვენი ბატონისა კარზე დიდება შენ გვირო კოპალო, იდი და იძლიერე, იდი და იძლიერე. კეთი კალთა გადააფარე. ერსაც, ბერსაც, ქვეყანასაც. ვინც უფალს ადიდებს და ხვალინდელ საქართველოს ავედრებს, დიდება მისცეს, წყალობა მისცეს, აი ეს ტაბლა. გაიხარე ჩემო, გაიხარე, გაიხარე. ამინ, ამინ. ამინ. ქაჩი განთიადი ლოცვით მოდის. ჯერ ისევ ბინდ-ბუნდში მეკვლე სახლისკენ იკვლევს გზას და ხატის წყალობა მიაქვს ოჯახისთვის. ჩვენმა მეკვლემ გზად ხმაურიანი ქალ-ვაჟნი შემოიკრიბა და ზუსტად ისეთი ლხინით მივიდნენ ოჯახში, მშაველებს რომ სჩვევიათ. მეკვლე ზღურბლზე ბედის კვერს, გოგას შეაგორებს. თუ კვერი წაღმა დაეცემა, მაშინ კარგი წელი იქნება. აგაშენოთ, აგაშენოთ, ჯვარი დაგწეროთ. გამრავლოთ, თქვენი გამრავლებისა იყოს, საქართველოს გამრავლებისა იყოს, ჩვენი გამარჯვებისა იყოს. კოპალას მადლი, შავი სხევის სალოცავების მადლი, ხელმწიფე ლაშა რიზვალის ძალი და მადლი ეწეოდეს საფშალოს, არაბულს, საქართველოს. აშენდით მშავლებო, აშენდით. ოჯახის უფროსს ხატიდან ღვინოში ჩამბალი პური მოაქვს. ღმერთმა დაგლოცოთ მშაველებო. ერთობა გქონდეთ ფარედ და ხმლად, სიყვარული რწმენად და ძალად, რათა ფშავი იდგეს მარად, როგორც კლდე, როგორც სინდისი კაცის.